დასაქმებულთა უფლებების დარღვევაზე საუბრობენ პროფკავშირების წარმომადგენლები, რომლებიც დღეს პარლამენტში საკომიტეტო მოსმენაზე შრომის კოდექსის განხილვას არ დაესწრნენ. ირაკლი პეტრიაშვილის განცხადებით ამის მიზეზი ცვლილებებია, რაც კოდექსშია შეტანილი. პროფკავშირების თავმჯდომარე ამბობს, რომ ეს არ არის ის ვარიანტი, რასაც საზოგადოება ელოდა. ირაკლი პეტრიაშვილის განცხადებით, ყველა ადამიანს უნდა ჰქონდეს თანაბარი პირობები და ეს პროფესიის მიხედვით არ უნდა განისაზღვრებოდეს. აღნიშნული მუხლები, აღნიშნული, ასე ვთქვათ, კოდექსი ნამდვილად ვერ დაგვაახლოებს ევროპას, იმიტომ რომ კოდექსში არის დატოვებული ისეთი სიმახინჯეები, როგორიც არის სამუშაო დრო, სამუშაო კონტრაქტები და აქედან გამომდინარე დისკრიმინაცია, ასოციაციის თავისუფლების შეზღუდვა, ნების გამოხატვის თავისუფლება.